არის თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ თვითმფრინავი ერთ ადგილზე მიფრინავდეს? ეს კითხვა ბევრს დაგისვამთ და ალბათ თავადაც შესწრები ხართ ასეთ მოვლენას, როდესაც თვითმფრინავი ჰაერშია, მაგრამ თითქოს და ადგილიდან არ იძვრის. მეტიც, უფრო ყურადღებით რომ დააკვირდეთ, ზოგჯერ პირიქით უკან გადაადგილდება. არსებობს აზრი, რომ ეს რაღაც პარანორმალური მოვლენაა, მაგრამ სინამდვილეში ახსნა ძალიან მარტივია. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ბ წერტილში ხართ და აკვირდებით თვითმფრინავს, რომელიც წითელი ოთხკუთხედის ადგილზე იმყოფება. ბ წერტილიდან თქვენ გადაადგილდებით ა წერტილის მიმართულებით. ამ დროს თვითმფრინავი ინაცვლებს წითელი ოთხკუთხედიდან ლურჯისკენ და ყველაფერი გეჩვენება ზუსტად ისე, როგორც იყო თავდაპირველად. ასეთ ილუზიას პარალექსის ეფექტს უწოდებენ. კი, მაგრამ ილუზიებს რომ თავი დავანებოთ, არის თუ არა შესაძლებელი, რომ სინამდვილეში თვითმფრინავმა ერთ ადგილზე იფრინოს? მაგის შესაძლებლობა არის, მაგრამ ბევრად პატარა თვითმფრინავებში. მათ არ სჭირდებათ ასაფრინად დიდი სიჩქარე და თუ ქარის სიჩქარე საკმაოდ მაღალია, ასეთი თვითმფრინავი შესაძლოა ადგილზე გაჩერდეს. მისი სიჩქარე მიწის მიმართ ნული იქნება, მაგრამ ჰაერის მიმართ საკმარისი, რომ ამწევი ძალა შეიქმნას და ადგილზე იფრინოს. ახლა კი იცით, გამოიწერეთ არხი.